Ups. გამარჯობა ყველას 11:00-ზე და 11:00-ზე ტრადიციულად ეთერშია გადაცემა ბრასურ თქალებს დავით ვერჯანაშვილთან და ქეთი ელიაშვილთან ერთად ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენ საახალწლო გადაცემებს გადაწყვეტეთ რომ ეს ერთი კვირა თავი არ მოგაბეზროთ პრობლემებით და ჩვენი გაუთავებელი კინკლაობით და ამიტომ ისეთი თემები ავარჩიეთ სადაც ერთმანეთს ვუთანხმდებით ხოლმე და ერთმანეთს ვეთანხმებით ხოლმე გამარჯობა გამარჯობა ქეთი გამარჯობა მივესალმები ჩვენს რადიოსმენელებს მადლობას გიხდით რომ გვისმენთ FM 104-ზე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩვენს საკონტაქტო ინფორმაციას 240-91-92 ანუ 240-91-92 თუ რა თქმა უნდა სურვილი გაგიჩნდებათ რომ დაგვირეკოდა თქვენი აზრი გამოთქვათ დღეს განსაკუთრებით დაგჭირდებათ ლევანდელ გადაცემაში თქვენი ამბები და თქვენი ისტორიები და ასე რომ არ დაიზარუნდა დაგვირეკეთ და მე მგონი სურვილიც გექნებათ ამის ისეთ თემა გვასაუბროთ და ასევე რადიო 1.g ეს არის ვებ გვერდი ჩვენი სადაც მოგვისმენთ პირდაპირ ეთერში დაგვინახავთ პირდაპირ ეთერში და თუ რამე საინტერესო გადაცემა გამოგრჩათ ჩანაწერსაც მოძებნით და იხილავთ სანამ დღევანდელ თემას წარვადგენთ მე მინდა მცირე შესავალი გავაკეთო არ ვიცი ქეთი ამდენ დამეთახმება ამაზე არსებობს ესეთი კატეგორიები განსაკუთრებით ფილმებთან დაკავშირებული და განსაკუთრებით როგორც ვთქვი ამერიკაში იცავენ ცენზურის მიხედვით შინაარსის მიხედვით დაყოფილი კატეგორიები როდესაც ფილმები განთავსებულია სხვადასხვა კატეგორიაში და აქვს თავისი მითითებული თქვა პლუს 18 ხო უნივერსალი პლუს 12 პლუს არ ვიცი აქედან გამომდინარე მე ახლავე მინდა ძალიან სერიოზულად და სანამ ჩვენს დღევანდელ გადაცემის თემას გავაჟღერებ და ვიტყვი აუცილებლად მოვაქციო ჩვენი გადაცემა რაღაც კატეგორიაში პლუს რამდენი ალბათ პლუს 10 უნდა ვთქვა პლუს 10 მე გთხოვთ პატარა ბავშვები მოარიდოთ კომპიუტერს ჩვენ ყურებას მოარიდოთ ჩვენს მოსმენასაც და ესე იგი არაფერი ესეთი პირადი რამე არის ფიქროთ რამე არის ფიქროთ ჩვენ დღეს ვისაუბრებთ სანტას არსებობა არარსებობაზე მოარიდოთ უკვე მოარიდეს მე მგონი ხო პატარა პაუზა თუ ბავშვები გვისმენენ ბავშვები სანტა არსებობს მე მჯერა პირადად ნამდვილად წელსაც დავიჯერე და სულ მჯერო და რომ სანტა არსებობს მაგრამ ახლა ჩვენი გადაცემის დღევანდელი თემა არის ნამდვილი სანტა და ნამდვილი ფიფქია რომლებიც დღეს სტუმრად გვეყოლებიან და მოგვიყვებიან ამბებს ბავშვების შესახებ შესაბამისად ჩვენ ინტერაქტივი შეკითხვაც ასე ჟღერს რამდენ წლამდე გჯეროდათ თქვენ ან თქვენ შვილებს რომ სანტა აუსი თავლის ბაბუ არსებობს და როდის გაგი ფერმკრთალდათ ეს რწმენა მე მაგლად ვიტყვი რომ აი აქაც დავწერე Facebook-ზე ჩემს გვერდზე რომ დედა ჩემმა წამიყვანა თავისთან სამსახურში კორპორატიულ წვეულებაზე სადაც დავინახე დედა ჩემის ლაბორანტი როგორ იცვამდა სანტას ფორმას და ეს ყველაფერი გააკეთა ჩემს თვალწინ მეტყობა გადაწყვეტა რომ საკმაოდ დიდი ვიყავი 11 წლის მაგრამ ნუ მაღალი ვიყავი და ესეთი დიდი და იფიქრა რომ ამას ახლა რაღაც დროს ამისთვის და მე მახსოვს აი ძალიან ძალიან გამიცრუდა იმედი და ნუ მე უკვე მივხვდი რომ ისაჩუქრებით ახლა ჯერ რომ ამა ჩემისა დედა ჩემის მოწყვნილი იყო თუმცა ახლა რა მნიშვნელობა აქვს თავარია რომ ვიღაცა ჩუქნის საჩუქრებს და ვიღაცა შთააგონებს და მოდი შთააგონება დავარქვათ სანტას რა თქმა უნდა თავარია შთააგონება თუ ჯერა არსებობს ეს თავისთავად ცხადია და დიდზეც ასეა პატარაზეც ასეა და საშუალოს ახსენს ამას მნიშვნელობა რა თქმა უნდა არ აქვს გამომდინარე ესე იგი ამ ყველაფრისგან რომ ჩვენ დავსვით ეს შეკითხვა და ხომ ძალიან დიდი გამოხმაურება და ჩვენ ვითვალისწინებთ რა ყოველთვის თქვენს გამოხმაურებას ჩვენს შეკითხვაზე, ასე რომ გადავწყვიტეთ ეს თემა ყოფილიყო ჩვენი გადაცემის დღევანდელი მთავარი სასაუბრო და ის შეკითხვა, რომელიც ღერს ასე როდის და როგორ გაიგეთ, რომ თოვლის ბაბუა იგივე სანტა კლაუსი არ არსებობდა, აი აქედან გამომდინარე ჯერ რა თქმა უნდა მიმოვიხილავთ Facebook-ში ჩვენი მეგობრების გამოხმაურებას და შემდეგ დიდი სიამოვნებით თქვენს ისტორიებსაც, თქვენს ამბებსაც მოვისმენთ პირდაპირ ეთერში. მე მგონი, რომ და
დავიწყოთ თუ კიდე. კი, მაგრამ თუ მაქვს ერთი წუთი მე მინდა თუ ბავშვები ჯერ კიდევ გვისმენენ და რაღაც ვერ მოასწარით, მე მინდა ბავშვებს ვუთხრა, რომ არსებობს ესეთი ქალაქი მირამ, დღევანდელი თურქეთის ტერიტორიაზე დაახლოებით ანტალიისკენ, რომელსაც ყავდა ძალიან ძალიან საყვარელი ეპისკოპოსი სახელად ნიკოლოზი. წმინდა ნიკოლოზის სახელით არის იგი ცნობილი. მაშინ იყო იგი ეპისკოპოსი და ამ სოფელში ცხოვრობდა ერთი ძალიან ძალიან ღარიბი კაცი, რომელსაც ყავდა სამი ქალიშვილი, რომელსაც ვერ ათხოვებდა მზითევის უქონლობის გამო. ერთ მშვენიერ საახალწლო საღამოს გოგონებმა ბუხართან ჩამოკიდეს ძალიან დიდი წინდა. გასაშრობად უბრალოდ, მხოლოდ და მხოლოდ გასაშრობად. დაინახა რა ეს ამბავი ნიკოლოზმა, რომელიც იყო ეპისკოპოსი. გადაწყვიტა, რომ ამ გოგონებისთვის გაეკეთებინა სიურპრიზი და ბევრი ოქროს მონეტა ჩაუყარა ამ გოგონებს. პირველი გოგონა გათხოვდა ამ მონეტით, მეორე წელს გათხოვდა მეორე გოგონა, მესამე წელს გათხოვდა მესამე გოგონა და მას შემდეგ აქედან წამოვიდა ტრადიცია სანტა კლაუსი, ანუ წმინდა ნიკოლოზი. აი ესე იშიფრება და ვისაც გაქვთ საიმისო რწმენა საკუთარ თავში, შეგიძლიათ თქვათ, რომ წმინდა ნიკოლოზი გასაჩუქრებთ. ასეც შეიძლება ეს ყველაფერი მოვთარგმნოთ ეს მათთვის, ვისაც ნამდვილად სწამს. ახლა ცოტა ძნელია ამისი დაჯერება ალბათ, მაგრამ ეს იყო ის, რასაც ისტორია გვეუბნება სანტა კლაუსის შესახებ. ახლა ვნახოთ ჩვენი Facebook მომხმარებელი როდის მიხვდა, რომ სანტა კლაუსი არ არსებობს. სოციალური მედია. დავიწყოთ ჩვენი მეგობრების გამოხმაურების გადამოწმება კიდევ ერთხელ. საკმაოდ ბევრია და შევეცდებით ესე ამოვარჩიოთ და საერთოდ. კი, მე უნდა მოვყვა ერთი ძალიან სასაცილო ისტორია, რომელიც პირად თათ მომწერეს და ძალიან გრძელიაო და აქ არ დაეტევაო. მოკლედ არის ჩემი ერთი ძალიან ძალიან საყვარელი მეგობარი, რომელმაც მომწერა შემდეგი ისტორია, რომ ჩემი შვილი იყო 3 წლისო და ერთ მშვენიერ დღესაცო გადავწყვიტეო, რომ სადღაც 30 დეკემბერს, რომ სანტა კლაუსი მოსულიყო მასთანო. Ну, может, бევრი ვიფიქრეთ, ცოტა ვიფიქრეთ, ჩემს უახლოეს მეგობარს, ანუ ჩემი შვილის ნათლიასო, თხოვეო, რომ შენ იქნები სანტა კლაუსიო, ჩაიცვა, დაიხურა, აი ყველანაირი ეს დავიცავითო, რომ ვერ ეცნობავს. მოვიდა ეს ჩვენი მეგობარი, მოიტანა ძალიან ბევრი საჩუქარი, ბავშვს მიულოცა, ძალიან ბედნიერი იყო, რომ ბავშვი ეს ასია მონა და გაახარაო და წავიდა ეს ესა სანტა 31-ში დაგვემშვიდობა რაღაცა და პირველი გათენდა და ეს ჩემი შვილი რეკავს ბებიამისო, ანუ დედაჩემსო და ის ეკითხება, იყო შენთან თაულის ბაბუაო? კიო, ეს რა ქვია, ნათლია ჩემი იყო და მომილოსო, ახალი წელიო საჩუქრები დამიტოვაო. გავიდა კიდევ ერთი წელიო და ეხლა ჩემი მეგობარი ყובה, რომ გადავწყვიტეო, რახან იცნო, მე თვითონ დამედოო, ჩუმად დავრეკეს არიო, ძალიან დიდი კონსპირაცია მოვაწყოო და ნახა ეს საჩუქრები გადაირია, უკვე 4 წლის იყო, რაღაცა ყველაფერი ის მოუტანეს, რაც უნდაო და ისა ურეკავს ბებო და მოვიდა სანტა კლაუსი. ეჰ, მოვიდა ნათლია ჩემი, დატოვა საჩუქრები და ეთქვა ეჩქარებოდა და გაიქცა. ასეთი მსგავსი ისტორიები იყო ბევრი. სხვადასხვა ბავშვები ეტყობა ძალიან სწრაფად უღებენ აღოს სიტუაციას, რომ აი ერთ-ერთი ჩვენი მეგობარი მწერს, რომ მე მივხვდი მაშინ, როცა ვიყავიო 3 წლის და წარმოიდგინე 3 წლის ჩაუსაფრდა, ეჭვი ქონდა უკვე. ჩაუსაფრდა და დაინახა დედამ როგორ დამიდო საჩუქრები, მაგრამ ხმა არა მომიღია, მაწყობდაო. ესეთი ფრაზით არის, მაგრამ აქვე მინდა ყურადღება გავამახვილო, ეს მხოლოდ მის ისტორიაში არ არის, ძალიან ხშირად მეორდება სამაგიეროდ ჩემს ძმას, რომ ვუთხარი იმან იტირა და სტრესი განიცადაო და ძალიან ბევრი ისტორია გავიგე ჩვენი მსმენელის აზრით. მაინტერესებს, როცა ერთი ბავშვი იგებს მის უმცროს, ცოტა უფრო უმცროს დას ან ძმას, არ აქვს მნიშვნელობა, მაშინ ეუბნება და იმას აგდებს სუდღომარეობაში. ანუ რატო ხდება ეს, რატო წირავენ დავენ დედმამიშვილს, არ ვიცი რა ხდება. აი კიდევ ერთი გვწერს, მე პრინციპში ახლაც მჯერა რომ არსებობს, უბრალოდ ვიცი საჩუქრებს მშობლები ყიდულობენო. ჩემმა დეიდაშვილმა მანახა კარადაში დამალული საჩუქრები და მითხრა, აი ამდენ წელი რომ გიმტკიცებ დედაშენ იყიდულობ მაგ საჩუქრებს, რატო არ გჯერაო და ძალიან გავწმილდიო. კიდევ ერთი გვწერს, მე მახსოვს ერთ წელს დედაჩემმა ძალიან ბევრ საახალწლო ზეიმზე წამიყვანა და მახსოვს ერთი ზეიმის ბოლოს კარგად რომ დავაკვირდი, დედაჩემის თანამშრომელი ფიზიკოსი აღმოჩნდაო და მე საღამოს გავაანალიზე და ვიფიქრე რაღაცაშია საქმე, ერთ დღეს ამდენ განსხვავებული სანტა საიდან მომიდა.
ესე იგი, პიკის საათი ჟურნალისტი მარიამ ჩოჩი აქვს წერს პირველ კლასში, რომ მივედი ჩემმა დამრიგებელმა მთელ კლასს აჯახა თოვლის ბაბუის ვინმეს თუ კიდევ ჯერათ არ არსებობსო. აღმოჩნდა, რომ 90% ჯეროდა საწყლების სკოლის პირველი დღე როგორ დაამახსოვრდათო, მაგრამ მარიამიც ისევე მოიქცა, თვითონ რომ დაისტრესა სახლში მოვიდა თუ არა თავის უმცროსი და დაასტრესა მაშინვე დაუმატილა მისი სტრესი. აქ ნახე კიდე ჩემი მეგობარი იყო თოვლის ბაბუა ერთხელ და ძალიან შეეცადა და წარმატებული საღამო ქონოდა და უცებ მის პატარა ბიჭის ხმა. ვა, ეს გედევანიშვილის ბოტასები არ არის? ასევე ცოტა სევდიანი ისტორია გვაქვს. გვანცა ჩიქოვანი გვწერს, 13 წლის ვიყავი, მამა რო გარდაიცვალა ხო და იმ წლის ახალწელს დედაჩემმა საჩუქარი მომცადა, მითხრა ახლა უკვე დიდი გოგო ხარ და სინამდვილეში არ არსებობსო და მაშინ მივხვდი რომ ის მაგიური კაცი სინამდვილეში აღარ არსებობდა და ის მაგიური კაცი იყო მამა ჩემიო და აი მაშინ გავიზარდეო ყველანაირათო. გვწერს ცოტა ისეთი სევდიანი ისტორია. კიდევ რამდენიმე კომენტარი არის და გავაერთიანებ და ეს გაერთიანება ძირითადად იქნება ასეთი შინაარსის, ზუსტად არ მახსოვს როდის გავიგეო, იმიტომ რომ ალბათ როცა გავიგე იმდენად დიდი სტრესი იყო რომ გონებამ დაიწყება არჩიაო, აი ესეთი ფორმითაც გვწერენ ამ ყველაფერს. ასე რომ ჩვენ შეგვიძლია ახლა უკვე მოვისმინოთ თქვენი აზრი 240-91-92 ან 240-92-92 სანამ თოვლის ბაბუა და ფიფქია შემოგვიერთებიან პირდაპირ ეთერში და მათ ვუმასპინძლებთ, თქვენც დაგვირეკეთ და მოგვიყევით როდის და როგორ გაიგეთ ეს ამბავი არსებობა არ არსებობისა თოვლის ბაბუასი, რადგანაც ან თქვენ ან თქვენმა შვილებმა უმეტესობა, ასევე უმეტესობა კომენტარებისა გვეუბნება იმას, რომ მე დღესაც კი მჯერაო, მეუბნებიან და ჩემს შეკითხვაზე ეს დღესაც მჯერა არის, ნამდვილად თუ არის განწირული იმედი იმისა რომ კიდევ მოგიტანენ საჩუქრებს, ყველა მეთანხმება რომ ეს არის განწირული იმედი, თუმცა ხშირ შემთხვევაში განწირული სულაც არ არის, კეთილ შემაგალითზე თუ ავეთ საჩუქრის საჩუქართან დაკავშირებით ხო? ჩემს დიდებსაც გვაქვს ხოლმე თოვლის ბაბუას დაფუძული იყო. ხო, რატომაც არა. იცი რა, ჩემს შემთხვევაში თუ ცოტა მერკანტილური ვიქნები და სხვა პრაგმატულად ვიაზროვნებ, გააჩნია საჩუქრის ოდენობას, შემიძლია საჩუქრიდან გამომდინარე სრულიად თამამად დავიჯერო თოვლის ბაბუის არსებობაც კი. კი, მე ნამდვილად სუმჯეროდა და დამსახურებული საჩუქარი. რატომაც არა. წმენის და მიღებს. აი სმენელი უკვე გვირეკავს და ასე რომ თქვენი ზარების მიღების დრო დადგა FM 104.4-ზე. გამარჯობა, მოგესალმებით. მოგესალმებით. დამოჭი. ქალბატონმა კეთილი მიმოიხილა წმინდა ნიკოლოზის შესახებ, მაგრამ ისიც არის, ის მე ვფიქრობ, რომ დღეს ეკლესია თვლის, რომ აი ასე რომ ამაიმუნებენ სანტა კლაუს, ეს შეურაცხყოფელია წმინდა ნიკოლოზის. არა, მე მგონია და დღევანდელი გადაცემა კიდე რაღაც ძალიან საბავშვოა, ისურვებს წარმატებას. მადლობთ, შეიძლება ერთი შეკითხვა სანამ წახვალთ? ვერ მოვასწარი, იმიტომ რომ მაინც მაინტერესებდა გამაიმუნება რაში გამოიხატება, რა იგულისხმება ამ ყველაფერში. არ ვიცი, მე არ გამჩენია ეს შეგრძნება, რომ ეს არის ჩვეულებრივი ლეგენდა და ეს არის ისტორია, რომელსაც იქვე ადგილზე გიყვებიან მართლმადიდებელი ქრისტიანები და რა ვიცი, ეხა მე უნდა ვთქვა, რომ არ გამოვირჩევი ხა ესეთი დიდი ეკლესიურობით, რომ ამაზე ვიდეო, თუმცა არც ერთი ესეთ ჩემი ნაცნობი სასულიერო პირისგან არ მსმენია მსგავსი რამ და რაღაცა ცოტათი რომის პაპზე მეტად კათოლიკობაც ცოტათი მე მგონი რა ვიცი ზედმეტია, მაგრამ ეს ნუ სხვა გადაცემის თემაა. რა თქმა უნდა, ამას სხვა ფორმატის თემაა. რაც შეეხება გადაცემა რო საბავშვო, მე ვფიქრობ რომ არის საბავშვო გადაცემა, რომელსაც დიდებიც უსმენენ, კიდევ ერთი მსმენელია და მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით. მოგესალმებით. გამარჯობა. გილოცავთ. თქვენც ასევე გილოცავთ. ძალიან სასიამოვნო გადაცემა. მე რო ბავშვებისთვისაც არის და ეს დიდებსაც სასიამოვნოა. მე ხანდაზმული გახლავ და არ ვიცი, ჩემ თავზე აღარ მახსოვს, მაგრამ ჩემ შვილიშვილზე მახსოვს. მოგიყევით. 4 კლასამდე ჯეროდა, რომ ნამდვილად არსებობდა თოვლის ბაბუა. მაგრამ მე უფროსმა ძმა ამბობდა, ჩვენ გადავწყვიტეთ გვეთქვათ, რომ სკოლაში ვინმე არ გაი არ დაეცინა. არ გადაეცინა მათი და რა წარმოიდგინეთ, როგორ გული დაწყდა. მე რომ მე ამბობდა, რომ ვეთქოდი ხოლმე, მე ის შეკრი და ეხლაც გასმის მეთ, კიდე იმასაც ესმოდა ეს. როგორ გული დაწყდა, ჩემი გამოვიდა თვალში, რომ ნამდვილად. საყვარელი. დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ. დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ. კიდევ ერთი მსმენელია მივესალმოთ. გამარჯობა, მომგესალმებით. გამარჯობა, ქეთი და დათო. გამარჯობა.
გილოცავთ ყველაფერს. დიდი მადლობა თქვენც. ეს ყველაფერს კაც როგორც ასეთი ხალისიანები ხართ, ძალიან ხალისიანი თემა, ძალიან სასიამოვნო, ზამთართან დაკავშირებით ასოცირდება. ხა როგორც საბჭოთა პერიოდის წარმომადგენელი გახლავართ, თქვენ ძალიან ახალგაზრდები ხართ და ახალ გემახსოვრებად. ჩვენ დროს იყო ნამდვილი ძალია ლამაზი ცოვლის ბაბუა, თუ გახსოვთ, არ ვიცი, თეთრი ნაბდით, თეთრი წვერით. აა, ეხაც არის. ეხაც არის კომპლექტი. ხო, ვაიმე და ესე იგი, ეხლა არ ვიცი, ხა სანტა კლაუსი ძალიან თანამედროვეა. დიახ. მაგრამ აი ის თოვლის ბაბუა მართლა ბჯეროდა რომ არსებობდა, რა თქმა უნდა, ხა ბავშვობაში და ეს ყველაფერი ჯერაც ეს თავისთავად ბუნებრივია. ხა მე პირადად მე მგონი უფრო და ყველას არ ჯერა ხა თოვლის ბაბუა და თითქი არსებობს, მაგრამ ხა ის თეთრ თოვლთან ასოცირდება რომ არის სადღაც შენი ილუზიით, ფანტაზიით რომ არის თოვლის ბაბუა, შენ გინდა რომ ეს შექმნა აი რაღაც ნახატებით აი ამ ყველაფრით, მაგრამ აი ჩვენ პერიოდში იყო თეთრი ნაბდით, ისეთი კარგი ქართველი ქართველი, ხო, ვაიმე ისეთი საყვარელი და აი ჩვენს მეხსიერებაში ის აი თან ბევრი არის ხო, ხა აქ ხო არის სანტა კლაუსები, ხა ეს პერიოდმა მოიყვან მოიტი ენდანა რა თქმა უნდა, მაგრამ ესეთი დიდი სკვირიო თუ რაღაცა სკვირიო ეკავა ხელში, ისეთი დინჯი მართლა თოვლის ბაბუა მეგონა რა თქმა უნდა ბავშვობაში, მაგრამ ну შემდეგ ეხა მაინც დრო გადის ვიზრდებით და არ ვიჯერა მე მაპატი მაგრამ რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობა, მე გესურვებ რომ ჯეროდეთ ყველაფრის ყველაფერი კარგიც და 2015 წელს ეგეთი ქონოდეთ კიდევ ერთი გამარჯობა მოგესალმებით. ალო გამარჯობა. ალო ა ჩემი ხმაიც ხო? დიახ მოგილოცოთ პრიოლიქსში და თუ დამდგარ ახალ წელს და მომავალშობას და ეხლა ერთი ჩემი ვაჟის ისტორიას მოგიყვებით 9 წლისაა. ძალიან მყარად ჯერა და ვინც ამ სამი საწინააღმდეგო გოსეობლივის ეტყვის ინეს კაკ მუშტები გამზადებული აქვს საყვარელი. ოღონდ ესეცი და ეს ხონდა მოლაპარაკება რომ თოვლის ბაბუა ყველაფერს ხედავს და ის თუ სულაც მოიქცევა აღარ მოუტან, მაგრამ მაინც დაუწერა რაღაც ნერფის პისტალეტი და მოკლედ არ შეასრულა მან თავისი პირველი რა დილით ადგა მოირბინა სადაც უნდა შესაძლებელი ყოფილიყო რაღაცა და რომ ნუ რო ვერ ნახა და განრისხდა და დამფალი თოვლის ბაბა როგორ გამაგდო გამაგდო და ნუ დღესაც და ახლა გვაქვს შეპირებული რომ ძელათ ახალწლამდე აქვს კიდევ გამოცდის ვარ. გასაგებია, გასაგებია. ისე მიდგომა სწორია თუ პირობას არ ასრულებს. კიდევ აქვს სწოლის პაპას და ზოგჯერ ვერ ასრებს ხოლმე. გასაგებია, რა თქმა უნდა, თავი თავი. ლაპლანდიდან მოდის და უამრავი ხალხი ყავს ესე კი მაგრამ. რა თქმა უნდა. დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ. დიდი მადლობა. კიდევ ერთი მსმენელი. ძალიან დიდი მადლობა, დიდი მადლობა გამახმაურებისთვის. ძალიან საყვარლები ხართ, გისმენთ. გამარჯობა. ალო. დიახ, გისმენთ. ედერჩი ვარ? დიახ, დიახ, გამარჯობა. გურიდან მოგიოცავთ ახალწელს შობას. კიდევ ერთხელ გილოცავთ, გამარჯობა. მე ვიყავი თოვლის ბაბუა. დიახ. უი მართლა? 25 წელია წვერს ვადარებ, წვერი გამიჭაღარავდა, თეთრი წვერი მაგდა. დიახ, დიახ, გიცნობთ კარგად. ჩოხანს მაგდა, შავის და ბავშვთა ბაღის კანგე მითხრა რომ თქვენ იქნებით ჩვენთან მაძვის ხეზე თოვლის ბაბუა და მივედი და დიახ. ჩვენ საჩუქრები და დაურიგე და ბავშვებს ისე უხარო და საჩუქრები არ მიაქციეს ყურადღება ვინაღავი და მე დაწარების ხაზე ეს ხომ ჩვენი გევალბალბულა ჩვენი იყავი თოვლის ბაბუა ბავშვა ბავშვი ძალიან კარგია, დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ ბატონჯემო, კიდევ ერთხელ გილოცავთ ყველაფერს, მადლობთ, მადლობთ, დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ახლა უკვე სტუმრებთან ერთად უნდა დავბრუნდეთ, ჩვენი სტუმრები იქნებიან თოვლის ბაბუა და ფიფქია, აი თუ არ არსებობენ ისინი, კიდევ ერთხელ განმარტავ რომ საახალწო დღეებში ჩვენ გადავწყვიტეთ არ შეგაწუხოთ და არ დაგტვირთოთ იმ თემებით და ეს კვირა გვექნება მთლიანად ხალისიანი საშობაო და საახალწო და ძალიან გთხოვთ ამის გამო ნუ გაგვიბრაზდებით. მოდი ახლა უკვე შემოვიდეთ სტუმრებთან ერთად ეთერში და გავესაუბროთ ფიფქიაზე, თოვლის ბაბუას, მათ უფრო იციან რამდენ წლამდე როგორ და რანაირად ჯერათ ბავშვებს, უცხოდებათ თუ არა იმედი და ხანდახან ძალიან საყვარლები არიან ჩვენი 21 საუკუნის ეგრეთ წოდებული ინდიგო ბავშვები. იმის ჯერათ მანამ თავის პრინციპებით. კი, სანამ ეს ყველაფერი აწყობთ. რა თქმა უნდა, სტუმრებთან ერთად ბრუნდებით რამდენიმე წუთში.
რასურთ ქალებს. უკვე ჩვენ სტუმრებთან ერთად ვართ. თოვლის ბაბუა და ფიფქია. ბავშვებო, თუ თქვენ კვლავ ან გვიყურებთ ინტერნეტით, ან გვისმენთ, მე გეტყვით, რომ ზოგიერთ თოვლის ბაბუას ყავს ასისტენტი ყველა ქვეყანაში, უბრალოდ მთავარ თოვლის ბაბუას, და ეს ასისტენტები ყავს ჩვენ სტუმრად, ხო, მართალი ვარ და თოვლის ბაბუა და ფიფქია ყავს. ფიფქიაც რა თქმა უნდა გვჭირდებოდა. მოდი უცებ მსმენელს მოუსმენ და შევდებო უკვე დიდი ხანია და შემდეგ წარმოგიდგენთ. გამარჯობა. ბატონო. ბატონო. გამარჯობა, გილოცავ. გამარჯობა, მე გილოცავ. ახალწევს, გინაცვალე, შენ და კეთის. ვინ გაიხარეთ? რამდენი ვიცი და შეყვარიცი. ჩვენ ძალიან ხარ. კარგები ხართ, რა თქმაები. ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა. რა კარგეთ მოიფიქრეთ. დიდი. თქვენი ამბავი როგორია თოვლის ბაბუასთან დაკავშირებით? მეც მამაჩემი ვიცი, თოვლის გაიხარე და მე ჩამოწიდავ და წერდი. მანუ მამამ ვერ მოასწრო დამალვა. აი თამარ ნიკოლაიშვილი. თამარ ნიკოლაიშვილმა მოგწერა იგივე, რომ მამამ ვერ მოასწრო დამალვაო და დავინახე როგორ იცვლიდაო. ესე იგი თქვენც იგივე დაგემართათ. დიდი მადლობა დაბერეკე. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ჩვენი სტუმრები FM 104.5-ზე პირდაპირ ეთერში, გიორგი მეძმარიაშვილი, ხატია შირავა. გამარჯობა გიორგი, ხატია, მოგესალმებით. პირველ რიგში გილოცავთ ახალ წელს, ბედნიერებას გისურვებთ და კიდევ ბედნიერ, ბევრი ბედნიერი ბავშვის სახეს თქვენს დანახვაზე ყოველთვის. მადლობთ, გაიხარეთ. პირველ რიგში მე მინდა სულიად საქართველოს და თქვენს რადიო მსმენელებს მიულოცო ახალი წელი, უსურვო ყოველივე კარგი და რა ვიცი, სურვილების ასრულება ყოფილიყო სამ წელიწადში სულიად საქართველოსთვის და საქართველოს მოსახლეობისათვის. მოგესალმებით, სრულიად საქართველოს მიულოცა. პირველ რიგში ბოდიშს გიხდით ჩემი ხმის გამო. აი ესე ხდება. ჩვენ ვცივდებით ხოლმე ფიქრები. გილოცავთ პირველ რიგში. კი, ძალიან ცივა, მოყინულია ყველაფერი. პირველ რიგში მინდა რომ მიულოცო ყველაზე პატარებს. ვუსურვო ძალიან ბევრი საჩუქრები, ლამაზი მომავალი და ძალიან ძალიან ბევრი სიხარული და ღიმილი. კიდევ ერთ მსმენელი ახალზე, გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა. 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 ეცეცა დათო. დიახ. წელს განსაკუთრებული კარგი წელიწადი იქნება. მართლა? რა საყვარელი ხარ, ძალიან დიდი მადლობა. ძები პროგნოზებში და არა მარტო ჩემი ვარაუდია. ეხლა ერთ საინტერესო საბავს გეტყვი. დიახ. რადო გუდიაშვილს ძალიან ყვარებია ბავშვები. დიახ. და ერთ-ერთ პატარა 3 წლის აყოფილა მეზობელი მის დაბლა უთხორია, ენატრებოდა სამთვლიანი ველოსიპედი. დიახ. და ახალ წლის ღამეს რადო გუდიაშვილს უკიდია ეს ველოსიპედი და თოკი ჩამოუკიდია მათი ფანჯრისკენ. ვაიმე. დილით რო გაიღვიძეს, ბავშვმა დაინახა ეს ატეხა ყვირილი თოვლის პაპა ველოსიპედი მოვიდა და ოდა ჩამოხსნა და დაიწყო სირბილი ეზოში მთელი ეზო აზრი ამოლდა თორმე. კარგად იყავი და ძალიან დიდი მადლობა, ძალიან კარგი ისტორია. თოვლის პაპა ყოფილა ჯებალ მელქაძე. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა, აი ერთ მსმენელსაც მოუსმენ და მერე ცოტა ხანი დავგავესაუბრებით. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით, კილოცავთ დამდეგ შობას. ახალწელს და წვიდან პატარა ისეთი ისტორიაც მოგიყვეთ. ძალიან კარგი გადაცემა, გამახსენდა ჩემი ბავშვობა. სულ ყოველთვის ვჯერო და კარგი დიდი ვიყავი, მოზრდილი 15 14 წლამდე. მართლა. და დიახ, ეს ოღონდი ყო 90-იანი წლები ხალხს პურის რიგები და თოვლის ბაბუა და ის თულად მოსასრელი ადამიანი ეგო და ყოველს და მახსოვს ვინატრეს ნიკებს. ვაიმე. ეს ისეთი ბედნიერება იყო და გასული გარეთ და ჩემი ვიღაც ველოდები თოვლის ბაბუას და რო შემოვედი მაშინ დარეკა თოვლის ბაბუა მზარი და მე ვაიმე როგორ ვერ მოვასწარი მეთქი და გამოვედი ნიკე
ვენერსი და მარსი ნახე და ეს იყო ნუ უძირფასესი საჩუქარი ჩემი ბედნიერება იყო ეს სნიკერსის შოუ ნა უნდა დასეიყო მეც მახსოვს ეგრეთ წოდებულ ბუტკებში რო იყიდებოდა ხოლმე თუ ვინმე იყიდა შეძლებული იყო ესე გიგზავდე რა იქნებოდა რა ვიცი მიმაჩნია რა ხო წიანსენო და არა კადა ეს სანტა კლაუსიო და ნიკოლოზი მე თვითონ მოწმუნევა გახლავარ წმინდანი ისა ეკლესიაში დავდივარ და მიმაჩნია რომ პირიქით მე ყოველთვის წმინდა ნიკოლოზის ხატიც კი მიდგას ნაძვის ხის გვერდზე და ყოველთვის ვთხოვთ მას შემწეობას და ნამდვილად სასწაულთ მომქმედია წმინდა ნიკოლოზი და ეს იგივეა რა გჯეროდეს წმინდა ნიკოლოზი სადაც ღმერთის როცა გჯერა მაშინ გჯერა თოვლის ბაბუისაც და რა თქმა უნდა კეთილი საქმეები ყოველთვის სრულდება და ძალიან მადლობა დიდი მადლობა, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და ყველას დიდი მადლობა, ვინც გვისმენთ და გვირეკავთ. ჩვენ სტუმრობს პირდაპირ ინტერაქტივის, ჩვენი ინტერაქტივის შეკითხვაც შეგვიძლია ვკითხოთ და ამით დავიწყოთ. საერთოდ სანამ თოვლის ბაბუად და ფიფქიად ყოფნა თქვენი ცხოვრების რაღაც ნაწილი გახდებოდა, თქვენთვისაც მოდიოდა ალბათ საჩუქრები ბავშვობაში და თუ გახსოვთ და თუ რამდენად როგორ აფორმით გახსოვთ და თუ გახსოვთ როდის გაიგეთ და როგორ და რა განიცადეთ. თუ იყო ეს დაფიქსირებულად, იმიტომ რომ ჩვენ ეთერში მოსლონდულა პარაკობდით, მე მაინც და მაინც ესე დაფიქსირებული მომენტი არ მაქვს, ალბათ მეც იმ კატეგორიაში ვარ, გონი მაგრამ დავიწყე და არ გამჯერდა, რომ ჯეროდა არ მახსოვს. მე მახსოვს, ძალიან პატარა ვიყავი, დედი გიკეთებდა ხოლმე, სამწუხაროდ მამიკა ცოტა ადრე წავიდა ჩვენგან და ყოველთვის ხდებოდა ხოლმე საწოლზე დაკიდებული, აი ეს ძალიან ბევრი ტკბილეული ცავზე, პარკი და დედი გიკეთებდა ესეთ რამეს, რომ ნაფეხურებს ტოვებ და სახში, რომ აი სანტა ნამდვილად იყო ჩვენთან და ძალიან მიხაროდა, ძალიან მჯეროდა, მაგრამ აი როდიდან აღარ მჯეროდა, აღარ მახსოვს, იმიტომ რომ ამ წერილს მიგიწერია. წერილს მიმიწერია და ძალიან მინდა რომ ეხაც მჯეროდეს. კი, თუ დაიჯერე მე მგონი მოვა. ხო, არა, საერთოდ ჯობია რომ მჯეროდეს და რაც უფრო დიდხანს გჯერა, უფრო ბედნიერი ხარ საკუთარი თავისთვის და ყველასათვის, მაგრამ სიმართლე გითხრა, როგორც ასეთი მეც არ მახსოვს, რომ აი თქვა, აი ესე საჩუქარი დაგიტოვა ნაძვის ხეს და ხომ, არა, როგორც ესეთი ფიზიკური შეხება, ესე რომ თქვა, ანუ დანახვა, ანუ მოსვლა იმის და თქვა ამ საჩუქრის გადმოცემა, სამწუხაროდ ეს ჩემს ბავშვობაში არ ყოფილა და მე ამით ისმინდა თქვა, რომ მე ძალიან ბედნიერი ვარ დღეს, რასაც ვაკეთებ, იმიტომ რომ მე აი ამ დღეებში იმდენ დადებით ენერგიას ვიღებ ამ პატარების ბედნიერი თვალებიდან, რომ მთელი წელი წადი მომყვება შემდეგ ეს კარგი აურა, ეს ბედნიერება და ასე რომ მიხარია რომ ჯერათ. აი რა საკეთებო რო ხედავე. რა არის იცით, პირველ რიგში რაც არის, ეს არის მათი თვალები, არც ერთის თვალები არ იცვლება. ანუ ყველას ბედნიერი თვალები, ყველას გაოცების თვალები აქვს. აი თითქოს როგორ რაღაცას ვატყობით, რომ აი თითქოს არ ჯერ არეჯერად სანამი ხო, არეჯერად და მე როკვე კარი როიღება და შეჰოჰო მოვედი და აი უკვე აი რაღაც ემართებათ, რაღაც აღარიციან რა ქნან, აღარიციან რა გააკეთონ. აი ესეთი ძალიან ცელქიც კი აი ესეთი ხდება რაღაც, რომ აი მე გუნდათ რომ აი გასიამონო ლექსი მოგიყვეს, რაღაც იმღეროს, იცეკოს და ნუ ასე ფხიარულად ასე რომ ვთქვა იმ დროს ვატარებ ყველანი ერთად და ბედნიერი ვარ, მართლა ძალიან ბედნიერი ვარ რომ აი ამ საქმეს ვაკეთებ და აი ამ საქმით ვარ დაკავებული. აი ხოლმე შედიხართ რა რეაქცია, შემოდი თან ფიფქია, უკვე სერიოზული კომპლექტია თორემ. პირველ რიგში ნუ როცა ერთად შევდივართ, ნუ ყველაზე დიდი ყურადღება მაინც სანტას ექცევა ხოლმე და ცოტათი მჩაგრავენ. მაგრამ როცა ცეკვას ვიწყებ, ძალიან ხალისობენ ბავშვები, ძალიან უყვართ ჩვენთან ერთად ცეკვა და როცა მეხუტებიან ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ მეც ვთმები ხოლმე, მე პირადად ძალიან მიყვარს პატარები და პირველი რეაქცია ბავშვების რაც არის, როცა ხედავენ, მოდია რომ უნდა ჩაგვეხუტონ და აი მე რა მაგარია. ხო და ეს ძალიან სასიამოვნო არის, მე პირადად ძალიან მიყვარს. თუმცა არიან ხოლმე პრეტენზიული ბავშვები. აი ამაზე უნდა ვკითხოთ აუცილებლად კიდევ ცალკე, აი ინდიგო ბავშვები რო ახსენდა და რაღაც თავისი კონცეფტუალური დამოკიდებულებით რო არიან და ვერ გადაათქმევინებ რაღაცებს, თუმცა მანამდე სპენდელები გველდებიან და მათ მივესალმოთ. გამარჯობა. გამარჯობა. რაღაც ახალ წელს და შობას ბედნიერად და ეს არის არჩეულებრივი გადაცემა გაქვთ. დიდი და პატარა უსმენს ალბათ და ერთი სათხოვარი მაქვს, შემოგევლეთ ყველას, არ გეწყინოთ.
ბაბუა, ნუ დააკანონე, ეგხო პროვინციალიზმია, იქ რაიონში, სადაც იქ მიღებულია სხვა სიტყვა არ ითქმის, მაგრამ ლიტერატურული არის მამა, პაპა და თქვენ ისეთი პასუხისმგებლობა გაქვთ ამ გადაცემაში, რომ უნდა ალბათ დაიცვათ ეგ ლიტერატურული ნორმა. ანუ ლიტერატურული ნორმა, მე რამდენადაც ვიცი, არის არა, არა ვიცი. ალბათონმა მზექალა სანიძემ სპეციალური გადაცემას მიუძღვნა. მართლა? დიახ. გასაგებია. კი ბატონო. ერთი მომენტი არსებობს კიდევ ამ მარტო ამასთან დაკავშირებით, არა ზოგადად ლიტერატურული ნორმები ძალიან ხშირად იცვლება ხოლმე და აქედან გამომდინარე შეიძლება უკვე ვისაუბროთ რომ ეს შეცდომაში არ გამოდის. როგორ ბაბუა ჩემი სწორი ფორმა არ არის? ანუ პაპა ჩემია სწორი ფორმა. იმიტომ რომ დასავლეთში აბსოლუტურად ბაბუას ეძახიან. ხო არ ვიცი. აი ეს ღრმად არ ვიცნობ ამ საკითხს და ვერ ვიტავებ. კიდევ ერთი მსმენელი. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით. დიდი სიყვარული, დიდი დიდები და მე მინდა მოგიყვეთ სწორედ თოლის ბაბუას შესახებ. თოლის ბაბუა და თოლის პაპა ეს ერთი განწყობილება საქართველოს გინდა დასავლეთში აღმოსავლეთში. ნიმ ქაბატონსაც ესახმები რომ ლიტერატურად, მაგრამ ჯემალ მელქაძე 40 წელი იყო თბილისის ცნობილი თოლის ბაბუა. პიონერთა სასახლე, პიონერთის სპორტის სასახლე, სად არ იყო? მე ადრე პირდაპირ პარკებში ატარებდნენ და იქაც იყო და რა საოცრება მინდა ისეთ ახლა ჩვენ ძალიან ხშირად გვიწევდნენ და თვითონ თითქმის ძალიან ბევრი მეგობარი ყავს და ოჯახებში რომ მივიდოდი და ჯემალ თოვლის ბაბუასთან გადაღებული სურათები თითქმის თვითონ ყველა ოჯახს იდოდა ქუჩებში, აი რომ მივდიოდი და მიმე დაგველაპარაკებდი ამ ბავშვი ახლა და ყველა ცნობდა ჯემალს ხმით თოვლის ბაბუა იმ თუჩი ვეიტყოდა. რას ამბობთ მართლა? და მე ამიტომ მინდა ძალიან კარგი ახლა თქვენი სტუმარი იყო თუ მომკარი რომ მეო არ მჯეროდა ჯერა, მაგრამ იცით ჯემალ მელქაძისი რაღაც ხალხს იმ ბავშვებს ჯეროდა კიდე უყვარდათ, იცით რაღაც კარგი აურა იქეთაც და აქეთაც მიდი მოდიოდა. აი როგორ გითხრათ, მე უბრალოდ თავს არ მივეცი უფრო რომ არ მეთქვა ეს ყველაფერი თქვენთვის. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ. დაუბრუნდეთ პრეტენზიულ ბავშვებს, ინდიგო ბავშვებს. რაღაცა თავის უცნაურ დამოკიდ კი ეს პირველი აღფრთოვანება მაინც ყველაფერს გადაფარავს ხოლმე, მაგრამ ალბათ ზოგი ისეთი ბავშვიც იქნება, ვინც ამ აღფრთოვანების შემდეგ შეიძლება ცოტა აქხედ დაქხედოს, შემდეგ დახედოს საჩუქარს და თქვას კიდეც რომ რაღაც ცოტა სხვანაირი მინდოდა და რაღაც ვერ გავიგე, არ ყოფილა ეგეთები. ამ მსგავსი, არ ვიცი, რა ვიცი. ესე უცნაური დამოკიდება. ნუ ეხლა ნუ ბავშვებს აიფონები უნდათ უფრო. მართლა. ხო, მაგრამ აგის პასუხი ყოველთვის არის, რომ აი წელსაც და გაკვირდები და მომავალი წლისთვის ნახოთ. აი ასე რომ საპასუხებიც გვაქვს. იმდენად გვაქვს უკვე გასცის ხორცებული ეს ყველაფერი, რომ მზად ვართ მაგ ამბისთვისაც. ძირითადად რა საჩუქრები უნდათ? ძირითადად ის საჩუქრები, ნუ არის განსხვავებული, არის ნუ იქ აიფონიც არის იქ ისიც რაღაც სათამაშო არის ისეთი, რომ ალბათ შენო ჩავუარო არასოდეს არიყიდი, მაგრამ იმას უნდა, იმას მოწონს, იმას ახლა მაგალითად ჩემ შვილებს ისეთი სათამაშოები და ისეთი რაღაცეები მოწონთ, რომ სულ ნერვები მეშლება, რომ ეს როგორ შეიძლება მოგწონდეს და ამაზე უარი თქვა, მაგრამ აჰა, ის მოწონდა, რა ვქნათ, ჩვენც ვალდებული ვართ, რომ ეს სურვილი და ეს განწყობა, რასაც ქვია საახალწლო, მინდა რომ მართლა დიდხანს და დიდხანს გავყვეთ. რაღაცას ყვებოდით ახლა? ახლა ყვებოდი თოვლის ბაბუასთან და თოვლის პაპასთან დაკავშირებით. მე მიაზრე. ესეთი ერთ-ერთ სკოლაში არ დავასახელებ სახელს, დამირეკეს რომ გვინდაო რომ თქვენო ხო იყოთო ჩვენთანო თოვლის ბაბუათ და დირექტორს უნდა თქვენთან შეხვედრა. კი ბატონო, მეთქე ხვალ მოვა დირექტორს შეხვდები და მივდივარ, შევდივარ აი ამ დირექტორის ოთახში და აი ეს ძის დარბაისელი კაცი თეთრი ჭაღარა თავის თეთრი თმა, აი მართლა აი თოვლის ბაბუა. ახლა კი ვიფიქრე რომ მე თქვი ასეთი თოვლის ბაბუა ყავდა. მე დირექტორი იყო ეს? დირექტორი. და წინ ესე მე 11-12 კლასელები შედან მის წინ და ერთ სადღაც ერთი 7-8 ბიჭი გოგო ესე და ეს უხსნის თოვლის ბაბუას და თოვლის პაპას. ანუ ეს უხსნის რომ დასავლეთში თოვლის ბაბუა მისაღები, დასავლეთს უხდება თოვლის ბაბუა, იმ კუთხეს უხდება ეს, მაგრამ აღმოსავლეთს უხდება თოვლის პაპა. ამას უხსნის არაჩხუბით, აი ძალიან ისეთია რა ეს, აი ეს მეგობრულის და
ეხა ეს მე ხო დასავლეთიდან ვარ და ეს თოვლის ბაბუა, თოვლის ბაბუა გამჯდარი მაგრამ ეხა მე ასე ხო და თქვენო დამელოდეთ აქ დაბზანდითო ერთი წუთითო და ეხა მორჩებიოთ. თან ესე უხსნის და თან კარგად უხსნის და მეც აი და ეხა ჩემ თავს ეუბნები რომ გასაგებია აქ თოვლის ბაბუა არ უნდა წამოხსნა და ჩემ თოვლის ბაბუა არა, თოვლის ბაბუა არა, თოვლის ბაბუა არა და გაუშვეს და მომწანდით, მომწანდით გამარჯობა. თქვენ მე თოვლის ბაბუა მითქვა, ვაი თოვლის ბაბუა. დასავლეთიდან ხარ ხო? დავძადი და ამზე გავაგზელე ჩვენ. აი ეს წეღალზე საუბარია. ხაპია თქვენ ყავშილები? კი, მე მყავს ერთი ბიჭი 9 წლის. თქვენ შვილებთან მიმართებაში მინდა ვიკითხო, იმიტომ რომ აი გიორგი მათ ახსენა, სანამ ეთერში შემოვიდოდა და შვილებსაც რაღაც ხანერ დამოკიდებულება უჩნდათ, ალბათ რაღაც ეტაპზე ან თქვენ თვითონ გნახავენ, ხო? ან გიორგი შენც ალბათ გნახეს, რომ თოვლის ბაბუა ხარ, ხო? ანუ მათთვისაც ისე საკი იყო, როცა უნდა ენახათ, რომ мама. და თქვენ? ანუ ეს ისეთი რაღაცა, ჩემი შვილი იმდენად იყო მიჩეული, რომ მეუბნება რო სჯერა, მაგრამ მგონია რომ უფრო აწყობს რო სჯეროდეს. აჰა, კი, ამას ამობედი დებოს. ხო, იმიტომ რომ იცის უკვე რეალურად რომ ჩვენ ვართ. Ну, ჩემი შვილი წერს ესე. ძვირფასო თოვლის ბაბუა. იგივე мама. აჰა. მე მინდა ეს, მინდა ეს მე. და ბოლოს ხომი გიხოდი? ხომი გიხოდიო, შენ ხარო თოვლის ბაბუა. ეხლა მე ისა მაქვს, მეთქი თოვლის ბებიებიც არსებობენ. ეხლა მოდი დედაზე გადაინაცვლეთ მეთქი, აა თოვლის ბაბუა. თამანები თავი. ეს თოვლის ბაბუა. აჰა, თოვლის ბაბუა. არა, თოვლის ბაბუა. ყოველთვის ისა ჩუქრები ხდებათ ბავშვებს, რაც უნდათ თუ არის მე რატო არ მომიტანა ეს საჩუქარი თოვლის ბაბუა? კი, არის ხოლმე ეგრე, რომ არიან პრეტენზიული ბავშვები და როა მოგვაქვს ეს საჩუქრები. ხშირად გოგოებს უყვართ ხოლმე ეს გასაპრანჭი რაღაცები, გვირგვინები და ფიფქიას კაბა. ძალიან ხშირია ხოლმე ეს მოთხოვნა. და იყო ესეთი შემთხვევა, რომ ძალიან გაგვიბრას და ერთი ბავშვი, რომ რატო არ მივუტანეთ ქუსლოჩკებზე რაღაცა პრინცესის ფეხსაცმელი. მომაგვარეთ შობლებთან, რომ გავუხსენეთ ეს ამბავი. აიხსენეთ რომ მომავალ წელს აუცილებლად მომუტანდით, ეთყობა წერილები აგვერია, ამდენი წერილები ბავშვების. სიმენელი გოლდება ხაზზე. დააბრალეთ. გამარჯობა, მოგესალმებით. ალო? დიახ, გამარჯობა. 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 ეთერში ვარ? დიახ, დიახ. ძალიან დიდ პატივს ქალბატონ ზეხალას, ჩემი ლექტორი იყო. ასევე ბატონი აკაკის ჩემი ლექტორი იყო, მაგრამ ვერ დავეთანხმები ბაში, რომ სწორი არ არის თოვლის ბაბუა და სწორია პაპა. მეც მიჩის დავეთანხმები. ბაბუა საყვარელი სახელი, ყველა კი ბაბუა მოფელებითი, ყველანაირ როგორ შეიძლება ეცებაში და ამოვიღოთ უნდა ლექსიკონიდან ეს სიტყვა და ვიხმაროთ პაპა. არა, მეც გეთანხმები. შემდეგაც ეს არის, აი შოუსაბამოა, აი ვერ წარმოვიდგენია პაპა, საერთოდ პაპა საიდან მოდის ეს სახელი პაპა, მე არ ვიცი საერთოდ. დიახ, ძალიან დიდი მადლობა, მეც მგონია რომ თოვლის ბაბუის საწინააღმდეგო. აა, ასეულს ამაში ავტორიტეტი აქ არის, ტრადიცია აქ არის ქართული ენის საერთოდ ესა, ნუ რაღიო დაარქვით. და არ შეიძლება ეს არ არის სწორი და სწორია, ორივე სწორია. კი, გეთანხმებით, მადლობა, დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. როდის მოხდა რომ აირჩიეთ პროფესიათ რომ ყოფილიყავით თოვლის ბაბუა და თითქოსაც იგი? მე გეტყვით როდის მოხდა ეს? ეს იყოს 1996 წელი და რატო მახსოვს ეს ესე კარგად? ხო. ანუ ესე ჩემთვის ვიყავი ინსტიტუტში მივიდი, ახალი წლები მოდის რაღაც ჩემი როლი რაღაც რაღაც და უცებ მოდის ჩემი ბიძაშვილი. არიქა უნდა მიშვებო რა ხდება მე ესე და ესე გამოძახება მაქვს თოვლის ბაბუა ეს რაღაც რაღაც და უნდა წავსავთ უნდა წავიდე არასოდეს არ ყოფილვარ არ ვიცი ნუ გეშინია არაფერს არ აკეთებ ამიხსენი რა ხდება ნუ რა ხდება მოგცემი ჩაალაგებ საჩუქრებს შეხვალ ბავშვებო მოდი ჩერთან დაიძახე მოვლენ ბავშვები გადაცემ საჩუქრებს და წამოვა მეთქი სულ ეს არის ეს არის კარგი, ხო, წავედი, ნუ სანამ იქ მივედით დანიშნულ ადგილამდე, ხო, ერთი ცხოვრება გავიარე, მაინც როლი მოამზადე, დაწერე ბიოგრაფია, მე ვარ თოვლის ბაბუა დავით ბაბლანდიაში. ახმაზე უნდა და არც მინახავს. ეს ანუ ეს არ შეგხვედრილა, რომ აი როგორ მოდია, რასაკეთებ და მივედით ერთ-ერთ სკოლაში, პრემიერა გაქვს. ხო, პრემიერა მაქვს და ნერვიულობ, ეს მაცვია, გადმოვედი მანქანა და დამხვდა პედაგოგი და ამიყვანა და პედაგოგი მეუბნება, რომ ძალიან დიდი დარბაზია. სცენა და აი ამ კარებიდან შემოყვართ, როცა დაგიძახებთ შემოყვართ
ამოხალ ცენაზე და ნუ დანარჩენი ვიცი, მეთქი არ არის საჭირო. ველოდები ახლა როდის დავდეთ, გადაჭედილია დარბაზი მშობლებით, სურათებს იღებენ, ზოგი ვიდეო გადა ინტერნეტზე. ახლა პრემიერას წარმოვიდგინე. ხო, და ამ დროს მოვიდა ჩემი რეპლიკა, ესე რომ ვთქვა, თოვლის ბაბუ, თოვლის პაპა, ზოგი ბაბუ, ზოგი პაპა. ხო, და მოვიკიდე ჩემი გუტა და შემოვედი და მოვედი ბავშვი, ავედი სცენაზე, დავდექი შუაგულ სცენაზე და ბავშვებო, აბა ბავშვებო, ყველანი მობძანდით ჩემთან და შემომესიანე, დავარიგე საჩუქები, საჩუქრები ესე ბედნიერა, დავარიგე ყველა. გატაკვა, აბა, კარგად იყავით, მოვიკიდე ჩემი გუტა, გამოვდივა. და გძნობ რომ უკან ვიღაცა ესე მომძდებს. გამომხედე და პედაგოგი. რა გამიკეთე ეს მე? რა გამიკეთეთ მომთხარ? როგორ თუ რა გამიკეთ? საათნახევრიანი კონცერტი უნდა მქონოდა ჯერო და მე უნდა დაგერიგებინა ისეთი. თურმე ჯერ უნდა ასულიყავი ჩემთვის გამოყოფის კამში უნდა ჩანთ მომესმინა ამ ბავშვებისთვის ექსი სიმღერ. როგორც მიტრეს ბატონო. ასე მოითავა. ერთი სიტყვით ბავშვები ძალიან ბედნიერები იყვნენ, იმიტომ რომ არც ლექსის მოყოლა მოუწია და ერთადერთი მასწავლებლები და მშობლები გასაუბრებელი თქვენ. კი, პირველი ნაბიჯი მახსოვს. მე უფრო ვიყავი ბავშვებთან, თავიდან რომ დავიწყე ამ საქმეს, როცა მოვკიდე ხელი, სულ პირველი ჩემი ის იყო, რომ ვიყავი ჟასმინი და იმდენად მივეჩვი ამ ყველაფერს, რომ ეს ჩემთვის ახალი ფორმა. ხო, ბუნებრივი იყო და პირველი იყო საერთოდ სადღესასწაულო ცენტრში, ვიყავი ფიფქია, სადაც თვითონ ბავშვები მოვიდნენ ჩემთან, იქ უკვე პროგრამა იყო სპეციალურად გაკეთებული და ჩემთან უფრო დაალაგებულად იყო ყველაფერი. თოვლის ბაბუასგან განსხვავებით. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა. ალო. გამარჯობა. მოგესალმებით. გიძახავთ დამდეგობა ახალზე. თქვენც. ახლა ეს თხოვნა მაქვს. მარა ჯერ აზრი მინდა გამოთქვა და მე თხოვნა მექნება. დიახ. ა მე მინდა ჯერ იმ ქალბატონს გამოვეხმაურო, საიდან მოდის ეს პაპა. ა მე ვეთქი მას რომ ჯობია რომ იაკობ გოგებაშვილი ძედა გადაიკითხოს და მერე მიხვდება საიდან მოდის პაპა, თოვლის პაპა და საერთოდ პაპა. ეხლა მე ჩემი ყურით მაქვს მოსმენილი სუფრასთან ბედნიერება მყდა რომ მიაკაკი შალინძესთან ყოფილიყავი. მან თქვა მე კატეგორიულად ვაფრთხილებ ჩემ შვილიშვილებს რომ არასდროს არ დამიძახოთ ბაბუა. როცა დამისას კითხავ რატო? იმიტომ რომ ეს ქალის სახელთან ბაბუა საცია კაბო და არა შარვალიო. ეს არის ჩემი ყურით მოსმენილი. ეხლა რაც შეეხება ბაბუა თუ პაპა რა? მაშინ ესე მოურიგდეთ. ორი ახალი წელი ხო არის რა? ახალი ბაბუში. ორი ახალი წელი. და ისაკურა. აი ქართლისა და კახეთის თხოვნით მოგმართავთ რომ ან ერთი წელი დავითვეთ რომ პაპა იყოს. თოლის პაპა. ან მეორე წელი. ესე. მოდი, აი ესე შეთავაზეთ რომ დაისაკუთრე თელი საქართველო, მასი არ არის, გამიგე? გამიგე. დიდი მადლობა რა. ახან არის დასავლეთის, მაშინ თოლის ბაბუა გადავიტანოთ. კალანდობას. კალანდობას. 14-ში. კალანდობა არის უფრო დასავლური. კი, ხო და. თუ ვერ მოურიდით ბატონო, ერთი წელი თქვენ, ერთი ჩვენ, კი ბატონო. ეხა იმედია დასავლეთსა და აღმოსავლეთ შორის ამის გამო განხეთქი და დაანცუდი სუნიმთეს ამ შვენოს მოსმენად. გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა და გამარჯობა და ახალგილოცოთ პირველ რიგში. თქვენც ასე. რა არის ისეთ ეხლა ეს არავის საყალარი დასამალი რომ ბაბუ არის დასავლური დიალექტი, პაპა არის აღმოსავლური დიალექტი. ნამდვილად. დიალექტი და პაპა ეხლა დასავლეთ ქართულ დიალექტს თუ და სხვა რამეს ნიშნავს. ანუ ბაბუის მამას ნიშნავს ეს. აბა და ეს ახმარობენ ატომბას დასავლეთის ქართველობა და ნუ ხა დამკვიდრდა ალბათ იმიტომ რომ ტელევიზიები და საინფორმაციო ყველა საინფორმაციო წყარო ალბათ დასავლეთის ქართველების ხელშია თუ რაშია საქმე ვერ ვიცი მაგ ის ადამიანები ეს ხალხი სწავლას ეწაფებიან სწავლობენ აღწევენ წარმატებებს ალბათ 90% დასავლეთ საქართველოს არა ეს ნამეტანი მოგდით არა მე ათასეც ნუ იტყვით ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ გილოცავთ დამდეგს და ბედნიერი წელი გქონდა დამდეგს და დავასწრებ და მეც ვეღარ მოვასწრებ სამწუხაროდ თუმცა მოგესალმებით გამარჯობა მოგესალმებით გამარჯობა ერთი უპატარა სენისასავით მოგცა კითხოსავით დათო დია რა უნდა ვეხმაროთ მამა ბაბუანი თუ მამა პაპანი мама баба асям
Oh, აი სად გამოგვიჭირეთ. გამოგვიჭირეთ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. კარგად. გმადლობთ. ო, ეგ რაღაცა ძალიან რკინის არგუმენტი იყო. ვერ შევედავებით. ყველაზე გამორჩეული ახალი წელი თუ გახსენდებათ. არ მხოლოდ ზოგადად თქვენს ცხოვრებაში თუნდაც. ალბათ ყველა ახალი წელი გამორჩეული არის რაღაცით, მაგრამ როგორც ესეთი გამოყორო რაღაც განსაკუთრება, არა, იგივე სიხარული, იგივე ბედნიერება, იგივე ხალისი და იგივე შემართება, რომ ბავშვები. იცი რა, მე როგორც ერთდროს სამოშო გადაცემის წამყვანი პატარა გამოცდილებით შემიძლია თამამად თქვა, რომ ნებისმიერი საქმე არ არსებობს, ესეთი საქმე, რომელიც რუტინად იქცევა თუ ბავშვებთან გაქვს საქმე. ესეთ ერთი გამონაკლისია, თორე ვინმე მარი ფიქროს, რომ ის ახალი წელი შეიძლება აი ხალხაც მუშაობა მიწეს, მუშაობა არ არის, სხვანაირი მუშაობა, ერთადერთი გამონაკლისია, როცა ბავშვების ბედნიერ სახეებს ხედავ, არასოდეს არ იქცევა სამუშაოდ და რუტინად, ხო ესე? არა, ყოველთვის მიყვარს ხოლმე მე 31-ში მუშაობა. წელს ვიყავით ბაკურიანში და ნუ აი ძალიან კარგი ახალი წელი მქონდა, ესე ვთქვა, იმიტომ რომ ბავშვებთან ვიყავით ისე და ისე. მე პირადად მიყვარს 31-ში ღამე განსაკუთრებით, როცა ახალი წელი შემოდის და მაშინ ულოცავ ბავშვებს, მაშინ ყველაზე ძალიან შეერათ ამ ყოლაფრის. კი, რა თქმა უნდა. როცა 31-ით განსაკუთრებით ისეთია, რომ აი ძნელია, რომ არ დაიჯერო სასწაულის, აი მართლა ჯადოსნური რა. და ეს მაგათ თვალებზე სახეზე აღა აისახება და ეს ყოლაფერი ბედნიერება გადმოდის ჩვენში და ასე რომ მადლობა მათ. თუმცა არიან ისეთი ბავშვები, არიციან ფიფქია, ერთხელ ვიყავი ერთ სახლში, მეგობრებმა შეკრიბეს ბავშვები და პირველი რეაქცია რომ შევედი, ბავშვები მეკითხებიან სახელს და ვეუბნები რომ მე ვარ ფიფქია და მთელი 1 საათის განმავლობაში მეძახდნენ ფიქრიას და არა ფიფქიას. ნუ ფიქრია მოგონდა რომ მე ვარ, არა ვარ ფიქრია. ძალიან დიდი მადლობა თქვენ მობრძანებისათვის. რა სულს ქალებს ასისტენტების გიორგი მეძმარიაშვილი და ხატია შირავა, ძალიან დიდი მადლობა მას და ამ გადაცემას და იმოდი შევაჯამოთ. ქალებს რა სურთ კერა და ქალებსაც სურთ, კაცებსაც, ბავშვებსაც და ყველა სურს სასწაულის დაჯერება და ამით მიღებული ძალიან ლამაზი ბედნიერება, ასე რომ ამ ბედნიერებას კიდევ ერთხელ გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. და გისურვებთ ამ ბევრჯერ გაგეხარებინოთ ბავშვებიც და დიდებიც, იმიტომ რომ მეც რო ხედავ სანტას და ფიფქიას, მეც მჯერა სანტასიც და ფიფქიასაც. და როცა გჯერა არსებობს. კი, რა თქმა უნდა, დაგეჯერებინოთ უბრალოდ სასწაულის, როცა სასწაულის გჯერა და როცა გჯერა, რომ ყველაფერი კარგად იქნება. მე სულ ამბობ, თუ გინდა იყო ბედნიერი, ადექი უბრალოდ და იყავი ბედნიერი. ძალიან დიდი მადლობა, ხვალამდე გემშვიდობები. მადლობთ. ნახვამდის გილოცავთ ნამდვილ შობას. Resort Galeps.